მოკლედ ახლა ესეთი მომენტი იყო რა. ეს ახლა ჩემთვის პატარა სიკვდილი იყო რა. რაღა დაგიმალოთ ეს ჩემი ერთი ძმაკაცი მყავს შოტლანდიელი ფილიპ ფიჯერალდი, გავიცანი პირველად ტულონში, ერთად თამაშობდით. და ეხლა ადვოკატია წარჩინებული რა და დაწერა, ნუ თავისი აქვს დაწერა რაღაც ენტეზი აქვს დიდი დაწერილი და იმას აქვს იქ ნახთქვამი პატარა სიკვდილი რა, აი ამ იმის მერე. ეხლა რა ხდება რა? თამაშობთ 2011 წელია, მოხდა ის არის რა ქვია, ეხლა იმიდან რა ქვია, ტულონიდან უკვე წამოვედი, იქიდანაც უკვე გუნდიდან წამოსული ვარ. ისეთი მომენტია, რომ მომივიდა ის რა ქვია, ბოტკინი დამემართა 2008-ში, მე ძლივს დავბრუნდი ცოტა რა 2009-ში უკვე დავბრუნდი. მე 9-ში უკვე ვეღარ დამიტოვეს იმაში რა ქვია, ვეღარ დავრჩი ტულონში. რაღაცა ნუ ასაკმაც მიწია პრინციპში, ფიზიკურადაც ალბათ შემატყეს, რომ ალბათ ვერ ვიყავი ისე. მე კი ვგზნობდი, რომ ვიყავი, მაგრამ ძნელი იყო დაბრუნება. ნუ ელიტა 2-დან ამოვედი ტოპ 14-ში ვითამაშე ბოლო 6 თამაში და იქიდან ნუ 6 თამაში საკმარისი არ იყო სტად ფრანსე ტულუზა რაღაც ნუ აღარ იყო იმისთვის საჭირო, რომ თან თმელი შეიცვალა, ფილიპ სანტრადე ჩამოვიდა, ნუ ახალი გუნდი შეიკრა ტულონში და მოკლედ გადავედი მარსელში იყო ესეთი რაღაცა პროექტი, ცოტა დიდი პროექტი იყო, იქ ჯონა ლომუ ჩამოვიდა, ის რა ქვია, ზიტო ლომაკა ჩამოვიდა, დავით ჯაღა და ესეთი ბიჭები, ვინც რაღაც სოფლიოში ერთ-ერთი ესეთი გამოჩენილი და ნუ იქ ჩავდივართ მე მოამედ ღიდი მიდან რა ქვია ბიარისიდან და ერთი 10 კაცი, ნუ ძველი პროფესიონალები მოკლედ რო თქვა რა და აქ რაღაც გუნდი პროექტი იყრება რა. ხო და აქედან მე უკვე მომიწევს უკვე ნაკრებშიც ჩამოსვლა რა. ეხლა ის უკვე ცოტა ეხლა ელიტაში აღარა ვარ, საფრანგეთში. ფედერალ 1 იყო და უნდათ ელიტაში პროექტი იყო ესეთი, რომ ელიტა 2-ში უნდა ასრულოს რა. ხო და ნუ ეხლა ვარჯიშებიც მიდის რა თქმა უნდა ეხლა იქ თავისებურად, ნუ პარალელურად მე ნაკრებმაც დამიძახა, იყო იქ ერთი წრე ვითამაშეთ, მე უკვე მეორე წრე იყო იმის რა ქვია ჩვენი ექსინაციის და ყველა ის ვითამაშეთ, რუმინეთის თამაშიც ვითამაშე, თუ არ ვწდები ეს იყო ბოლო თამაში, ცოტა რაღაცა მომივიდა ჩეპესავით და დავიმტერი რაღაცა ტვინ შეყევასავით მომივიდა და მან მე თამაში იქ რო წავაგეთ ხო მე მგონი იქ არაც მე მგონი თბილისში ქონდა თუ იქ ქონდა ერთი მახსოვს მაშინ მე ტრაბზონში რო რუსებს მოუგეთ ეგ იყო ბოლო თამაში რუსებს მაგწელს 2010 ის არა მე 11-ში ვამბობ უკვე რა, რომ ეს რომ მე ბორები უნდა ყოფილიყო რუმინეთში რა, ისე იყო რომ რუმინეთში უნდა ყოფილიყოს ბორები, ჩამოდივარ საქართველოში და ის რა ქვია ის კოჩი მქონდა, ეს პატარა ჩამოტეხილი მქონდა ძვალი და კოჩი მქონდა გაჭხერილი რა და მწნელი იყო დიქსონი მაშინ და მეუნები რიჩი დიქსონი და უთხარი რომ ისი მეთქი ეს ესეთი ის არის რომ ეს მაქვს გაჭედილი რა და ისე არის რომ მეთქი მინდა ზბორებზე წამოსვლა რუმინეთში, ან ოპერაციას გავიკეთებ და წამოვალ ისე რომ დაგეხმარებით, აღოთ ვერ ვითამაშებ და ვიქნები წყალის მიმტანი, გონთან ერთად ვიქნები და ესეთი მომენტია რა. ნუ ეხლა იქ მარტო რიჩი არისო კიდე, ნუ რა თქმა უნდა რაღაც სმელითაც ასტავი ჯგუფი იყო. ხო და ისე მოხდა, რომ მითხრა, რომ არაო შენ რა პრობლემა არისო, არანაირი პრობლემა არ არისო, წადიო, გაიკეთე ოპერაციაო და მე ჩამოხვალო რა, არანაირი ის არ არის. მე ხა დავბრუნდი ტულონში, ჩემ ქალაქში, ვრუნდები, ოპერაციას ვიკეთებ, გავიკეთე ჩვეულებრივად, ნუ უკვე წავიდა აღდგენა და წერილი ვასო აბაშიძის წერილი მომდის რა და თან მირეკავს რა თქვიდან რა და ისაო გიაო მოკლედო არ გეწყინოსო რა. ხო და ისაო რა ქვიაო, ნაშიო რა ქვიაო, სათადარიგოში არახარო რა, იმ 40 კაციან ჯგუფში არახარო რა და ეხლა ხო რა, რაღაცა ის იყო რა, ცოტა პატარა ეს რაღაცა შემაჯანჯღარა რა და ნუ ეხლა გავთიშე ტელეფონი რაღაცა რა და ეხლა კაი მეთქი, არ არის მეთქი პრობლემა რა, რა უნდა რა უნდა იყოს ეხლა, არ მეძახიან რა, ეხლა მე ჩემთვის დავფიქრე 40 კაციან ჯგუფი, ესე იგი ნუ სასტავში არა ვარ, ზამენაში არა ვარ და ზამენის ზამენაშიც არა ვარ. ვა, რა დავაშავე ასეთი.
თან ამერიკაში იყავ ტურნირზე თუ რაღაცა ხო მანამდეც და იქ ამერიკაში არა ამერიკაში ეს მერე უკვე სოფლიოს მერე იყო ამერიკის სოფლიოს მერე მაინც მეთქი ერთ თამაშ მაინც ვითამაშებ მეთქი რომ რაღაცა დენვერში ხო რა ხო და ეს მოხდა რა მოკლედ ხო ვეღარ წამოვედი მე და ორი კაცი ამოვარდით მე და ბესო ხამაშურიძე რა ეხლა ზუსტად რა მოხდა როგორ რანაირად მაგის გაგებას აღარ მიდა უკვე ეს დაიწყებული ისტორიაა რა ეხლა იქ ეს ისეთი მომენტია რომ სპორტში ხდება რა იმიტომ რომ ეხლა იქ რაღაცა მომენტი არის ჩემთვის ცნელის სიტყვა ყოველთვის კანონი იყო რასაც მეუნებოდა ცნელი მე ესე ვარ გაზრდილი რა ცნელი მეტყო და ითამაშებ ვითამაშებ არ ითამაშებ არ ვითამაშებ მე იქ არ ვიწყებდი რომ რატომ მე იმაზე მაგარი ვარ ამაზე მაგარი ვარ ეს ჩემი ის არ არის მე მაგას ეგეთი რაღაცა თავი ბავშვობიდან ძულდა რა ის იმაზე მაგარია და ესეთი რაღაცას მე არ იმაშობ ცნელი წვიტავდა ამას ჩემთვის ყოველთვის ცნელი მეუნებოდა რომ შენ ითამაშებ იმ მომენტში ის კაცი თვლიდა რომ მე ამ ჯგუფისთვის არ ვიყავი საჭირო, მე და ანტილოპა არ ვიყავით საჭირო, ნუ გამოგწია, ნუ ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული, თუ იყო მიღებული სწორედ და სწორედ იყო მიღებული, ნუ ესე ამას დავეთანხმეთ და ჩვენ იქ აღარაფერი აღარ გვითქვია რომ რაღაცა იქ დაგვეწყორო აი ჩვენ, რას ქვია და რაღაცა, ნუ ეს ყოველას მოძდის, ყველა მოთამაშეს მოძდის და შეუცვლელი არავინ არ არის რა, ნუ ესე მორჩა, რა თქმა უნდა, გული მქონდა ნატკენი კაი ხანი გამყვა ეს მე, იმიტომ რომ ეს ესეთი ის არის რომ ამას ეხა ადამიანი ესე ადვილად ვერ შეხვდება. ეს ეხლა შეიძლება ასაკიც მქონდა, შეიძლება იქ ნუ ვან ფიზიკურად მაინც მემზადებოდი და მზად ვიყავი იმისთვის, რომ მე ამ სოფლიოსთვის მზად ვიყავი იმ ვარიანტში, რომ აი შემეძლო რაღაცა კიდე მიმეცა გუნდისთვის რა. მაგრამ ნუ ეხლა როცა მწველი არ გეძახის, იქ მე ზალით იქ ესეთი რაღაცას აღარ იმასწავდი რა და